ბახვა. შენა უკვე დიდი ბიჭი ხარ. ხო და ეხლა კი უნდა იცოდე ეხლა სუფრი ადათ წესები, გამიგე შენ? ეხლა აი მაგალითად არა, აი ხაჭაპური, უნდა იყოს სუფრაზე, შულო, აუცილებელი ეხლა. ნუ აუცილებელი. რაც შეეხება გე ლავაშსა. ლავაში აი დრეკადი უნდა იყო, კაია მაშინ, გაიგე და მშვენიება ბა. რა სუნი აქვს, რა სუნი აქვს. აი მაგალითად პამიდორი კიტრი ამშვენებს სუფრა, გაიგე შენ, უნდა იყო. ბალახ-ბულახზე ხო ლაპარაკი არ არის. აი მაგალითად ჭადი. ვინ მაიტანა ეს ახლა? ხო, შვილო, აი ეხლა მაგალითად აგე კოტლეტი. კარგია შვილო, ეხლა ეგეც ეხლა მშვენებაა თავისებურად, მაგრამ კარქი ღვინო, კარქი ღვინო. ხო, კარგია. ხო, აი დედალი შვილო, დედალი. ხო, აი აი კარგია ნიორ წყალში, აი კურტუმში რო ჩაუდებ, კარგია რა. მაშა. ე, მამი. მახაშლამა. ეგე მართალი ხარ გაზრდილო. ეხლა ხაშელამა თუ არ არის სუფრაზე შვილო. ეგ იგივეა ეხლა ეს საქართველოს კონსტიტუციიდან რა, გაიგე შენა, ერთი ფუნქციონერი რო ამაახტიო. ბარო, შამაუტა ხაშლამა ბახვასა. ვიდა გაქვე ბახვა რა არის?